დღევანდელი ეპიზოდი მინდა დაუთმო Samsung-ის A სერიას, კონკრეტულად A45 და A25 მოდელებს. ალბათ გახსოვთ წინა ეპიზოდი, სადაც ვისაუბრეთ შედარებით უფრო დაბალი კლასის A სერიაზე, ეს იყო A25 და A15 და რატომ აინტერესებს ახლა ეს სმარტფონები, განსაკუთრებით A45. შანშან A54 გამოვიდა, რომელიც საშუალო კლასის სმარტფონებში ერთ-ერთი საუკეთესო იყო და სწორედ ამიტომ გახდა ბესტსელერი. და ვფიქრობ, რომ დღევანდელი ეპიზოდი უფრო მეტად A45-ზე იქნება, ვიდრე A25-ზე და მოკლედ მინდა მოგიყვეთ თუ რატომ შეიძლება გახდეს წლევადელი სმარტფონიც ბესტსელერი. სტანდარტულად დავიწყოთ ამ სმარტფონების დიზაინით. ხდება მომრგვალებული კორპუსი, რომელიც საკმაოდ ლამაზად და ელეგანტურად გამოიყურება. კორპუსები თითქმის ერთი და იგივე არის, რა შეხედავ განსხვავებას ვერ იპოვი, უბრალოდ ფერებში გვაქვს განსხვავება. რამოდენიმე ფერი ამ სმარტფონების წარმოდგენილი, მაგრამ გადავთვლიდე, რომ შედარებით უფრო ფერადი ვერსიები შემეშჩია ვიდეოსთვის, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზი და სახალისო ფერებია. ორივე სმარტფონს აქვს IP67 სტანდარტის სერტიფიკატი, რაც იმას ნიშნავს, რომ დაცულია როგორც წყლისაგან, ასევე მტვრისაგან. A55-ში გვაქვს მეტალის კანტები, როდესაც პლასმასის კანტები ხდება A35-ში. გადმოდივართ წინა მხარეს და ხდება Super AMOLED ტიპის ეკრანი, როგორც ჩვევია სტანდარტულად Samsung-ის ნებისმიერ სმარტფონს. ეკრანებიც თითქმის ერთი და იმავეა. ორივე სმარტფონი 6.6 ინჩია ზომაში, გვაქვს 120Hz-იანი განახლების სიხშირე, როგორც უკვე ახსენე Super AMOLED ეკრანი საკმაოდ კონტრასტული ფერებით და 1000 ნიტიანი მაქსიმალური სიკაშკაშე. შესაბამისად, ამ სმარტფონების გამოყენება ნებისმიერ ამინში უპრობლემოდ შეგვეძლება. A45-ში ეკრანის ზომა 6.4 ინჩიდან 6.6 ინჩამდე გაიზარდა. A25-ში კი აღარ გვაქვს UCAT დისპლეი, რომელიც უსაზღვრო OTP-ის ეკრანმა ჩაანაცვლა. Exynos-ის ჩიპსეტებზე მუშაობს ორივე სმარტფონი. A25-ში ხვდება Exynos 1380-ის 5 ნანომეტრიანი ჩიპსეტი, A45-ში კი 1480-ის 4 ნანომეტრიანი ჩიპსეტი. A25-ს აქვს 8 GB ოპერატიული მეხსიერება და 128 GB შიდა მეხსიერება. A45-ში კი ხვდება 8 GB ოპერატიული, 128 ან 256 GB შიდა მეხსიერება. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, ორივე სმარტფონში ხვდება micro SD ბარათი სლოტი. კამერების ნაწილში ორივე სმარტფონის კამერები ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან მახასიათებლების თვალსაზრისით, თუმცა A45-ში უფრო დიდი სენსორები ხვდება, შესაბამისად უფრო კარგი ფოტოების გადაღება შეუძლია. გვაქვს 50 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა, რომელიც არის განიერი ხედვის კუთხით, 12 მეგაპიქსელიანი ultrawide A45-ში და 8 მეგაპიქსელიანი ultrawide A25-ში. და ასევე ორივე სმარტფონში გვაქვს უბრალოდ ერთნაირი 5 მეგაპიქსელიანი მაკრო კამერაც. ვიდეო გადაღება 4K რეზოლუციაში შეგვიძლია 30 FPS-ით, მაგრამ თუ გვინდა რომ 60 FPS-ში გადავიღოთ ვიდეო, ამ შემთხვევაში 1080p full HD რეზოლუციაზე მოგვიწევს დაწევა. 13 მეგაპიქსელი გვაქვს selfie-ის კამერა A25-ში და A45-ში 32 მეგაპიქსელიანი კამერა, შესაბამისად უფრო მკვეთრი ფოტოების გადაღება შეუძლია A55 selfie-ის კამერას. საკმაოდ კარგი ხმისჟღერადობა აქვს ამ სმარტფონებს, dual speaker-ები გვხვდება, მაგრამ აღსანიშნავია ის, რომ არ გვხვდება 3.5 mm-იანი აუდიო ჯეკი, რომელიც შეკვდა A15-სა და A25-ში. ორივე სმარტფონში გვხვდება 5000 mAh-იანი ელემენტი, ამ საფასო სეგმენტში უკვე სტანდარტი გახდა 5000 mAh-იანი ელემენტი, მაგრამ ვინაიდან გვაქვს ეს ჩიპსეტი, რომელიც საკმაოდ ენერგოეფექტურია, ერთი დღის განმავლობაში უპრობლემოდ გადლებს ორივე სმარტფონს. ოპერაციული სისტემა გვაქვს One UI 6 და 1, რომელიც აწყობილია Android 14-ის ბაზაზე, შესაბამისად ორივე სმარტფონში გვაქვს უახლესი ოპერაციული სისტემები, რომელიც ძალიან სუფთად მუშაობს პლანარი ბაგების გარეშე. და როგორც Samsung-ი უწყება, ეს სმარტფონები რამოდენიმე წლის განმავლობაში მიიღებენ განახლებებს. თუ სმარტფონს ეძებთ ფლაგმანთან შედარებით ხელმისაწვდომ ფასად, სოცქსელებისთვის, კარგი ფოტოების გადასაღებად, lighty gaming-ისთვის და უბრალოდ გინდათ რომ გქონდეთ კარგი ეკრანი, ფიქრობ A55 თქვენთვის კარგი არჩევანი იქნება. თუ ამ სმარტფონების ფასები, მახასიათებლები და ფერები გაინტერესებთ, შეგიძლიათ რომ ეთვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს, არ უნდა დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწევა, რათა მომავალი საინტერესო ვიდეოები არ ზოცად გამოგჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.